გაიტანა და ამ ხარაკიტიჩი მალე რა გოლი გაიტანა 2-1 ბარსა გადის წინ. უნდა გასულიყო გოლი და გაიტანა ბარსელონამ შესანიშნავი დარტყმით. მოატყუა რაკიტიჩმა ეგ რამდენიმე მოთამაშე და აუღებელი დარტყმა იყო ასე ჩანდა მარცხენა ფეხით. მანაც მარცხენა ფეხით იქ ნახე ჩვენ მოდრიჩის კროსის დარტყმები და აგე შენც აღნიშნე მაშინ რომ რაკიტიჩი ჯერიაო და მეორე ტაიმზე ლოდებოდა. მეორე ტაიმზე ლოდებოდა ხორვატი როგორც ჩანს ძალიან ამაზი გოლი შეაგდო რაკიტიჩმა. ველოდით ხო თქვით გოლი უნდა გასულიყო რომელიმე კარში ისეთი თამაში წავიდა და დავიდა რეალის კარში მაგრამ არ ამგონია რომ ეს ბოლო როლი იყო სამ შეხვედრაში მეც ასე მგონია ისეთი თამაშია რომ აქ კიდე გავასავარაუდოთ ბურთები კიდევ ერთხელ კროსი მოთხოვდა და დარტყმა იყო ძალიან მაგარი გადახტა ნავასი მაგრამ ვერ მიწვდა მაინც ამ ბურთს ესეც რაკიტიჩის გოლი 2-1 ბარსელონა დაწინაურდა ძირითად დროის ამოწურამდე რჩება 17 წუთი და კიდევ 3-4 წუთი მინიმუმ ექნება დამატებული. აი ასე აგებდა ბარსელონა და კიდევ ერთი კლასიკო სადაც გაიტანა გუნდმა გოლი მეორე გუნდზე. დრო არის, დრო საკმაოდ ბევრია. 16 წუთში. უარესებიც მომხდარა და